როცა უფალი ესო ქრისტეს ენდობი როგორც შენს პირად მხსნელს. გაქვს მიზეზი წამდეს ღვთის სიტყვის სწავლებისა, რომ შენ აღარ ასოდეს, არ იქნები მარტო. მე არ მითქვამს, რომ არ იქნები მარტო სული, მაგრამ რა წამს ირწმუნებ მას როგორც საკუთარ მხსნელს? აღარ ასოდეს აღმოჩნდები მარტო, რის გადატანაც არ უნდა მოგიწიოს. რა განსაცდელში და ტკივილშიც არ უნდა მოხვდე შენ ცხოვრებაში. რა სიკეთეც არ უნდა განიცადო, არ ასოდეს ხარ მარტო. ოთხი ათეული წლის წინ ჩვენ საფუძველი ჩაუყარეთ ინთაჩ მინისტრის, რათა მსოფლიოს მასშტაბით დავხმარებოდით ხალხს იესო ქრისტესთან ურთიერთობის გაზრდაში. ამ ძლების განმავლობაში გვინახავს ღმერთის სიდიადე, მისი სიყვარული და მისი კეთილგანწყობა ისეთი საოცარი გზებით, რომ უბრალოდ გვინდა ყველა იცნობდეს მას. ასე რომ, მოდით გადავშალოთ ღმერთის სიტყვა და ერთად მოვიძიოთ უფალი. დღევანდელი გადაცემის თემაა: როგორ დაუძლიოთ მარტოობა. მარტოსული ადამიანები ბედნიერები არ არიან. ისინი თავს დაცულად ვერ გრძნობენ და არაადეკვატურობის და მოუსვენრობის განცდა აქვთ. ხშირად იბნევიან და დროს უაზროდ პლანგავენ, რადგან მარტოობას განიცდიან და წინააღმდეგობაში არიან საკუთარ თავთან. და როცა ანალიზს ვუკეთებ მათ პასუხებს, ხვდები, როგორ მოქმედებენ აქედან გამომდინარე. ისინი დიდ დროს პლანგავენ. და როცა პიროვნება მარტოობას განიცდის, უჭირს კონცენტრირება. ისინი საკუთარ ფიქრებთან წინააღმდეგობაში მოდიან. ხშირად იწყებენ ერთი რამის კეთებას და მეორე რამის კეთებაში ასრულებენ. აღმოაჩენენ, რომ დროს პლანგავენ და უკვირთ, რატომ აქვთ ასეთი შეგრძნება და ფიქრობენ, ვინ შეძლებს მათ დახმარებას. ასე რომ, მარტოობა ცუდი გრძნობაა. მინდა დაუკვირდეთ წერილის კონკრეტულ ადგილს, რომელიც სავარაუდოდ ბევრჯერ გაქვთ წაკითხული. რადგან ეს კარგია, კარგი მაგალითია იმისა, თუ რას გვეუბნება იესო, როცა მსგავს მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ასე რომ, გადაშალეთ მათეს სახარების მე-11 თავზე და დავიწყოთ 22 მუხლიდან. მოდით ჩემთან ყოველნო მაშროლნო და ტვირთმძიმენო და მე მოგასვენებ თქვენ. იტვირთეთ ჩემი უღელი და ისწავლეთ ჩემგან, რადგან მშვიდი და გული თავმდაბალი ვარ და ჰპოვებთ თქვენი სულის სიმშვიდეს. ვინაიდან ჩემი უღელი სასიამოვნოა და ჩემი ტვირთი მსუბუქი. ეს გახლავთ გამამხნევებელი სიტყვა ყველასთვის, ვინც მარტოობას განიცდის, ვინაიდან ხანდახან გვიჩდება კითხვა: სათხარ ღმერთო, თუ მართლა აქ ხარ, რატომ არ ლაპარაკობ? რატომ არ გვიჩვენებ შენს თავს? რატომ არ აკეთებ რაიმეს, რათა საცნაური გახადო შენი თავი? უფალი იესო კი ამბობს: მოდი ჩემთან და მე გიჩვენებ ჭეშმარიტებას. გამოგიცხადებ საკუთარ თავს და მე ვიტვირთავ შენს ტვირთს და მევე მოგაშორებ მარტოობის განცდას. მე ვარ მზად ნებისმიერი შენი საჭიროებისთვის, რომელიც გააქვს და გექნება. ხოდა როცა მარტოობაზე ვფიქრობთ, გულისხმობთ გრძნობას, რომელიც არამხოლოდ ტანჯავს უამრავ ადამიანს, მაგრამ ჯაბნის კიდეც მათ. აღარიციან სად გაიქცნენ და ხშირად რაღაც, რასაც შემწეობისთვის მიმართავენ, სრულიად არ აღმოჩნდება ხოლმე დახმარება. ამიტომ მინდა მოგცეთ რამოდენიმე რჩევა, რომელიც მის დამარცხებაში დაგეხმარებათ. შენ ვალდებული არ ხარ მარტოობაში იცხოვრო. ღვთის ნება ჩვენთვის მარტოსულად ყოფნა არ გახლავთ. ის ჩვენი საუკეთესო მეგობარია. და თუ ერთი წამით გაიხსენებ ჯვარზე მყოფ იესოს, მიხვდები ამას. როცა ჯვარზე იყო, მათ მისი ხელები და ფეხები მიალურსმნეს მასზე. ეს ის მომენტებია, როცა იგი შენი და ჩემი ცოდვებისთვის იხდიდა ფას. და ძირითადად, მამის თანდასწრების გარეშე მოუწია ამის გადატანა. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რად მიმატოვე? თუ ვინმეს ესმოდა მარტოობის ტკივილი, იესო იყო. მისი განზრახვა ჩვენთვის მარტოობაში ცხოვრება არ ყოფილა. როცა უფალი იესო ქრისტეს ენდობი, როგორც შენს პირად მხსნელს, გაქვს მიზეზი წამდეს ღვთის სიტყვის სწავლებისა, რომ შენ აღარ ასოდეს, ხომ გესმით? არ იქნები მარტო. მე არ მითქვამს, რომ არ იქნები მარტოსული, მაგრამ რის გადატანაც არ უნდა მოგიწიოს? რა განსაცდელში და ტკივილშიც არ უნდა მოხვდე შენ ცხოვრებაში? რა სიკეთეც არ უნდა განიცადო? რა წამს ირწმუნებ მას როგორც საკუთარ მხსნელს? აღარ ასოდეს აღმოჩნდები მარტო. მარტოობა, დიახ, ეს ჯერ ჩვენი საზოგადოების და მერე მთელი მსოფლიოს წყლული გახლავთ. ჩვენ ყველაფერი გვაქვს, რაც ფულით შეგვიძლია ვიყიდოთ. შეგვიძლია წავიდეთ ნებისმიერ ადგილზე, რათა გავერთოთ და გარკვეულწილად მარტოობა დაავადება გახლავთ.
მარტოობამ დაგვაიმფიცირა და ხალხი გამოსავალს ეძიებს. მოდით, მოკლედ განსაზღვროთ, რას გულისხმობთ მარტოობაში. მარტოობა არის ვინმესთან დაშორებით, კავშირის გაწყვეტით გამოწვეული ტკივილი. მასთან შეხების არ ქონა, სიახლოვის ან კუთვნილების გრძნობის დაკარგვა, მიტოვებულობის, გაუცხოების და იზოლაციის განცდა. ეს ისეთი რამაა, რასაც შენ ცხოვრებაშიც ჰქონდა ადგილი, ოჯახის რომელიმე წევრთან მიმართებაში მაინც. ეს გახლავთ კავშირის გაწყვეტა და მათ, ვინც განიცადეს განქორწინება, სიკვდილი, ყოველგვარი განშორება. ესმით, როგორ იპყრობს ეს სრულად მათ გონებას, ემოციებსა და სხეულებს. ღვთისმოლოდინი არ გახლავთ ჩვენი მარტოობაში ცხოვრება და მაინც უამრავი ადამიანი სწორედ ასე ცხოვრობს. მათ აქვთ ყოველივე, რაც ფულზე იყიდება. მაგრამ მაინც მარტო სულნი არიან. უამრავი ადამიანი ფიქრობს, ამას თუ შევიძენდი, ის თუ მექნებოდა, ან ეს ადამიანი თუ მეყოლებოდა, ან ის, კარგად ვიქნებოდი. არა, არ იქნებოდი. ღვთისმსახურებათა შორის არაფერია ისეთი, რასაც შეუძლია შენში არსებული სიცარიელის შევსება. ეს მხოლოდ იესო ქრისტეს ძალუც. შესაძლოა შენ მიყურებ ან მისმენ ახლა და ფიქრობ, იცი, არ მგონია, რომ ეს რეალურად მოქმედებს იმის ან ამის გამო. ასე რომ მინდა გელაპარაკო, თუ როგორ დაუძლიოთ მარტოობა და მოდი ვნახოთ, თუა შედეგიანი, რასაც ვაკეთებთ. ვიცი, რომ უშედეგოა, თორემ არ იგრძნობდით იმას, რასაც გრძნობთ. ამ ქადაგებამ, ამ სიტყვამ შესაძლოა გაგაღიზიანოთ თქვენ. თუ ასეა, ძალიან კარგი, რადგან შენეგები იმ გზაზე დგები, სადაც მარტოობას ადგილი აღარ ექნება. მოდით განვიხილოთ რამოდენიმე სპეციფიური ხერხი, რომლის მეშვეობითაც ცდილობთ ხოლმე მარტოობის დაძლევას თქვენს ცხოვრებაში. პირველი კი აი ესაა. დასვი კითხვა. რას ვაკეთებ ისეც, რის გამოც მარტოობა შემოდის ჩემ ცხოვრებაში? შესაძლოა მარტოსული იყო და არ იცოდე რატო. მაგალითად, თუ შენი ოჯახის რომელიმე წევრი გარდაიცვალა, განქორწინდა ან ამდაგვარი, ჩვენთვის გასაგებია, მაგრამ რა ვთქვათ მარტოობის მიზეზზე, რომელსაც ვერ ვაკონკრეტებთ? რას მეტყვი, თუ არაფერი ამგვარი არ მომხდარა, მაგრამ მაინც მარტო ხარ. სიცარიელეს განიცდი და ვერ გარკვეულ ხარ, რა ხდება შენს თავს. ყურადღებით მომისმინეთ. რაღაც იწვევს ამას. რაღაც იწვევს მარტოობას შენ ცხოვრებაში, მით უმეტეს, თუ ღმერთის შვილი ხარ. მარტო არ უნდა გრძნობდე თავს. და მაინც მარტოსული ხარ. უნდა ჰკითხო საკუთარ თავს. როგორია ჩემი მიდგომა? როგორ ვიქცევი? რა იწვევს სიცარიელის განცდას ჩემი მოქმედებებიდან? ასე რომ, სადღაც შეცდომას ვუშვებთ. მით უმეტეს, თუ ოდესმე უკვე მიენდე იესოს, როგორც საკუთარ მხსნელს და მაინც მარტო ხარ, რაღაც შეცდომაა გაპარული, რადგან მარტოობას არ უნდა გრძნობდე. როცა ყოვლისშემძლე ღმერთის თანდასწრება გააქვს, ვინაიდან შენში ცხოვრობს იგი და აღგითქვა, არასოდეს დაგტოვებ და არასოდეს მიგატოვებო. ესაა ღვთის აღთქმა თითოეული მორწმუნისთვის. მერე კი, რა თქმა უნდა, ჰკითხე შენ თავს, ასე მინდა გავატარო მთელი ჩემი ცხოვრება? და მოუკვდე, რათა პასუხი ვაგოუფლის წინაშე ურჩობაში და ამაოვებაში ცხოვრების გამო? მთელი ამ წლების განმავლობაში ერთხელაც არ მინახავს კაცი ეთქვას: ქრისტიანი ვიყავი, ეკლესიაში დავდიოდი, ამა და ამ საქმეს ვაკეთებდი. მერე კი უბრალოდ შევწყვიტეო და მერე ეთქვა: ბედნიერი ვარო. ან გაებრძოლა მაინც, რომ ბედნიერი გამხდარიყო. პირიქით, რაღაც შესაძლოა ყოველთვის აკლდა. ოჰ, აღარ დამიწყია ეკლესიაში სიარული, ამას აღარ ვაკეთებ. მაგრამ, რა მაგრამ, ჯერ კიდევ უბედური, ჯერ კიდევ უბადრუკი და მარტოსული ხარ, იმიტომ რომ იესოს გარეშე დარჩი. იფიქრე ამაზე. შენ ხომ მან გაგაჩინა? ის ვალდებული არ ყოფილა, თუმცა მან გაგვაჩინა და მანვე მოგცა სიცოცხლე. რატომ? იმისთვის, რომ ჩვენში დამკვიდრებულიყო. იმისთვის, რომ ისე ემოქმედა ჩვენ ცხოვრებაში, რომ მისთვის ხოტბა შეგვესხა. განგვედიდებინა იგი და მისთვის გვეცხოვრა. მისი ანარეკლივ ყოფილიყავით და სხვა ადამიანებშიც გაგვეფცელებინა მასთან ურთიერთობისა და სიყვარულის საოცარი სურნელი. ასე რომ მინდა კითხო, თუ შენ ბედნიერი ადამიანი ხარ, ასხი ვებკი შენს გარშემო სურნელს. როცა ადამიანებს იესოსთან შენს ურთიერთობებზე ელაპარაკები, აძლევ უფალს საშუალებას, რომ პასუხი გასცეს შენს მსმენელთა მარტოსულობას. ვინაიდან ჭეშმარიტება ის არის, რომ მის გარეშე ეს უბრალოდ არ გვაქვს. შეგიძლია დაასახელო ნებისმიერი ნივთი, რასაც ფლობ, მაგრამ უფლის გარეშე მაინც მარტოსული დარჩები.
ამიტომ კლავას და კლავას ვიმეორებ, იესოა ის, ვინც გვაბედნიერებს. როცა შენ ცხოვრებას ქრისტეს დაუმორჩილებ, იცით რა ხდება? ბიბლია ამბობს, რომ თუ შენ ცხოვრებას ქრისტეს დაუმორჩილებ, იესო შემოდის შენ ცხოვრებაში. ის შემოდის და მკვიდრდება სულიწმიდის მეშვეობით. და როგორც წმინდა წერილი ამბობს, სულიწმიდის მიერ სამუდამოდ იბეჭდები, როგორც შვილი ღმერთისა. როდესაც ღვთის შვილი სულიწმიდით დაიბეჭდები და გადარჩენას მიიღებ, ასე მარტივად ვერ დაკარგავ ამ ბეჭედს. შესაძლოა შეცოდო ღვთის წინაშე და რა ხდება მაშინ? შენ კარგავს სიხარულს და სიმშვიდეს, ზურგს აქცევ ღმერთის ნებას და რა მოყვება ამას? მაშინ ვეკარგავ შენს გადარჩენას? არა, მაგრამ შენ კარგავს სიხარულს, სიმშვიდეს და უსაფრთხოების განცდას, თუმცა გადარჩენას მაშინვე არ კარგავ. ღმერთმა დაგბეჭდა შენ, როგორც მისი ერთი შვილთაგანი და გაგიმზადა შენთვის ყველაზე საუკეთესო ცხოვრება. მაგრამ თუ მოშორდები მას, თუ მისი ბილიკიდან გადაუხვევ და სხვა გზაზე დადგები, მარტოობაში დაასრულებ. შედეგად კი იხეტიელებ და ვერ გაერკვევი რა ხდება შენს თავს. ის რაც ხდება, ისაა, რომ სულიერი კავშირი შეწყვიტე მასთან, ვინც არის სიცოცხლის წყარო და სწორედ ასე ცხოვრობს უამრავი ადამიანი. ასე რომ, სთხოვე უფალს გაგათავისუფლოს ყოველი ჩვევისგან, რომელიც ძველი ცხოვრებისკენ გექაჩება. მაგალითად, თუ შენი ცხოვრება მიანდე ქრისტეს, ახალი ცხოვრება დაიწყე, მაგრამ მოულოდნელად აღმოაჩინე, რომ მარტო სული ხარ, რაიმე მიზეზით რაც არ უნდა იყოს, იმედგაცრუებული ხარ რაღაცით რაც არ უნდა იყოს, ფრთხილად იყავი უფლება არ მისცე ვინმეს კვლავ შენი ცხოვრების ძველებურ წესში ჩაკითრიოს, რომელშიც მანამდე ცხოვრობდი და კვლავ აღმოაჩინო შენი თავი დაცარიელებული, რაც სულაც არ იყო ასე აუცილებელი. მარტოობა ბუნებრივი არ გახლავთ ღმერთის შვილებისთვის. ეს ქვეყნიერებისთვისაა ბუნებრივი, ვინაიდან იგი დაკავშირებული არაა სიცოცხლის, სიხარულის, მშვიდობის და ბედნიერების წყაროსთან. უფალი გვეუბნება, მშვიდობას გიტოვებთ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევთ თქვენ. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნურჩე შინდება. ისე არ გვაძლევს როგორც ქვეყნიერება, ვინაიდან მან იცის, რომ ეს შეუსაბამო იქნება და შედეგს არ გამოიღებს. მან თქვა, მოდით ჩემთან და მე მოგასვენებთ თქვენ. ეს არის იესოსთან ურთიერთობა. მომისმინეთ, შეიძლება ურთიერთობა ქონდეს ყველაზე ლამაზ ქალთან, ყველაზე სიმპათიურ მამაკაცთან, ყველაზე მშვენიერ პიროვნებასთან ამ დედამიწაზე, ან ყველაზე მდიდართან. იესოს გარეშე შეიძლება შეეცადო, რომ ფონს გახვიდე, მაგრამ ეს არ გამოგივა, იმიტომ რომ იესოა მშვიდობის დიადი მთავარი. ის არის, ვინც გვაკავშირებს საკუთარ თავთან და გვაძლევს სიხარულს და მშვიდობას და ბედნიერებას და არა მარტოობას. ხანდახან თქვენ შეხვდებით ადამიანს, რომელიც ძალიან ბედნიერია, თუმცა იცი, რომ მარტო ცხოვრობს. ხოდა ეს შეუძლებელი იქნებოდა. ბედნიერებისთვის, მშვიდობისთვის შენ ცხოვრებაში ვინმესთან თანაცხოვრება რომ აუცილებელი პირობა იყოს. მაგრამ იესო, როდესაც შენ ცხოვრებას მას უმორჩილებ, ის იწყებს შენ ცხოვრებაში რას? ღვთისმოსავ ცხოვრებას, ანუ სიცოცხლეს, რომელიც ემორჩილება მამას, და სიცოცხლეს, რომელიც უსმენს მამას. სიცოცხლეს, რომელიც ემყარება ღმერთის სიტყვას. აი ესაა განსხვავება, რასაც ის გვაძლევს. ასე რომ ვკითხე საკუთარ თავს, რამდენად შეესაბამება ეს ყველაფერი შენ ცხოვრებას. მერე კი იფიქრე იმაზე, რომ ისეთ ხალხთან იმეგობრო, ვინც დაგეხმარება შენი ცხოვრების ამ სფეროში. ხანდახან სწორედ ეს არის, რაც მარტოობის დასაძლევად გჭირდება. და იმეგობრე, არა ისეთი ვინმე, ვინც წარსულ ცხოვრებაში დაგაბრუნებს, არამედ ისეთი, ვინც მაღლა აქცევს, ვინც გაგამხნევებს, ვინმე, ვისი ურთიერთობაც ქრისტესთან ძალიან მნიშვნელოვანია. ვისი მეტყველება, ცხოვრების წესი, ჩაცმულობა, საქციელი ისეთივია, როგორიც იესოს ექნებოდა. ნამდვილი მეგობარი, ვისაც რაიმე კი არ უნდა შენგან, არამედ სურს, რომ შენი მეგობარი იყოს. თუ გინდა, რომ დაძლიო მარტოობა, ჭირდება ღვთისმოსავი მეგობარი, ვისაც სურვილი ექნება, რომ გაიღოს თავისი თავი ღვთიური სიყვარულით, რათა უფრო აგვამაღლოს ნაცვლად ჩვენი დაბლა დაკაჩვისა. უფალს უნდა, რომ საკმარისი ძალა ჰქონდეს იმ ადამიანთა დასახმარებლად, ვინც მარტო სულია და მეგობარი ჭირდება. მაგრამ იფრთხილე, რომ არ მოუსმინო ბოროტის ხმას, რომელმაც შესაძლოა გითხრას, აი აქ არის ვიღაც, ვისაც შენ ჭირდები. თუ არ შეგიძლია მისი დახმარება, უბრალოდ გაიარე. საჭირო არაა შენი ჩართულობა, ვინაიდან ზოგიერთი ადამიანი უბრალოდ დაბლა დაკაჩავს. ისინი ეძებენ ვიღაცას, ვინც დაეთანხმება მათ. ეძებენ ვიღაცას, ვინც იგივე ცოდვით დატკბება, რომელიც მათ სიამოვნებთ. ეს არაა მშვიდობა.
ეს არა ასი ჯანსაღი. ამის გაკეთებას არ გვავალებს ღმერთი. ხანდახან უბრალოდ უნდა გაეცალო. ღმერთი გვაძლევს სიბრძნეს, ვისი დახმარება შეგვიძლია და ვისი არა. ან ვართ თუ არა ისეთ სულიერ მდგომარეობაში, რომ შევძლოთ მისი დახმარება. ან არის თუ არა ჩვენი ურთიერთობები იესოსთან ისეთ მდგომარეობაში, რომ სხვა კონკრეტული ადამიანის მომსახურება გავწიოთ. უფალი გვიჩვენებს, ვის დავეხმაროთ. ის გვიჩვენებს, ვისთვის შეგვიძლია ვიყოთ მეგობარი, ხოლო მეორეს მხრივ, ვინ ჩამოქვაჩავს დაბლა მიუხედავად კეთილი განზრახვებისა. იფიქრეთ თქვენ შვილებზე, მაგალითად მოზარდებზე. რას ეუბნები მათ და თქვენ შვილიშვილებს? იფრთხილე, ვისთან ერთად ატარებ დროს? იმიტომ რომ უმრავლესობა მათგანი წუმპეში ჩაკითრებს, უნდა გასინჯო ყველაფერი. არის კონკრეტული რამეები, რაც არ უნდა გასინჯო შენ ცხოვრებაში. შენ ღმერთის სიბრძნე უნდა ითხოვო, რათა უნარი კონდეს თავიდანვე მიხვდე ზოგიერთების მეგობრულ შემოთავაზებაში, რა შეიძლება იმალებოდეს. აირჩიე წამდეს ჭეშმარიტების, რომ შენ მარტო არ ხარ. ქრისტე შენთანაა თითოეულ გარემოებაში. შენ მარტო არ ხარ. შესაძლოა თავს ასე გრძნობდე, მაგრამ მარტო არ ხარ. ის ყოველთვის რეალურად არის შენთან. მზადყოფნაში გამოგიცხადოს საკუთარი თავი. ნუ დაიჯერებ, რომ სრულიად მარტო ხარ. დაიმახსოვრე ეს, როგორც მანამდე გითხარი, რადგან გამიზნულად გიმეორე. გახსოვდეს, რომ სულიწმინდა შენში ცხოვრობს. ხალხი კი მეუბნება, მე უბრალოდ არ შემიძლია. არ შემიძლია მარტო ყოფნა. ეს უბრალოდ აჩვენებს, რომ ჯერ ემოციურად მომწიფებული არ ხარ იმისთვის, რომ თავი გაართვა მარტო ცხოვრებას, თუ ასე მოგიწია. ასე რომ რა უნდა ქნა? ვიღაც უნდა მოძებნო, ვინც იფხიზლებს, გასწავლის, გაგიფრთხილდება. ცეცხლი ანთებულია, მახე დაგებულია. ორმოები ამოთხრილია და თუ ფრთხილად არ იქნები, გამოჩდა ვინმე, უკვე კითხვები უნდა დასვა. თუ ვინმე მეგობრობას გთავაზობს, გამოიკვლია ვინ არის იგი. როგორი მეგობრობა გაუწია ვინმეს და ვინ არიან მისი მეგობრები. თუ ვინმე შემი მეგობრობა უნდა, მინდა ვიცოდე ვინ არიან მისი მეგობრები. მისი მეგობარი ნებისმიერი ვინმე შეიძლება აღმოჩნდეს, ამიტომ მეგობრობა სასიცოცხლო ზეგავლენას ახდენს ცხოვრებაზე. მაგრამ მეგობრობა უპირველეს ყოვლისა იესო ქრისტესთან. ის გვიჩვენებს, ვისთან შეგვიძლია მეგობრობა. ის გვიჩვენებს, ვის ჭირდება შენი მეგობრობა აღსაშენებლად. მერე კი მინდა ჩამოვთვალო რამოდენიმე პრაქტიკული რამ, რაც ყველაფერთან ერთად, რაც ჩამოვთვალეთ, დაგვეხმარება. პრიორიტეტად გაიხადე ღვთის სიტყვის, ანუ ბიბლიის კითხვა ყოველ დღე. პრიორიტეტი წაიკითხოთ ღვთის სიტყვა ყოველ დღე და ილოცოთ. ოდა როცა კითხულობ ღვთის სიტყვას, რაც მან გადაწყვიტა რომ გითხრას. ვინ მოუყარა ამ ყველაფერს თავი და შემოინახა? ეს ადამიანის ნახელავი არაა. ეს ღმერთის სიტყვა არა, და გვასწავლოს, როგორ ვიცხოვროთ, როგორ დაუკავშირდეთ მას, როგორ ვიმეგობროთ, როგორ დავეხმაროთ, როგორ ვიქონიოთ შორშპრეტელის სული, რათა ვიცოდეთ კეთილისა და ბოროტის, კარგისა და ცუდის გარჩევა. მან მოგცა თავისი სიტყვა და ეს სიტყვა საწვავივითაა ჩვენ ცხოვრებაში. გვაძლევს ძალას გზის გასაგრძელებლად და ენერგია ჩვენი ცხოვრებისთვის. როცა ის ამბობს, არასოდეს მიგატოვებ და დაგაგდებო, ყოველივეს გაკეთება შევძლებ ქრისტეს შეწევნით, რომელიც მაძლიერებს. პავლემ თქვა, რომ ღმერთმა მოგცა მისი სიტყვა და ჩვენ ყოველ დღე უნდა ვიკვებებოდეთ მისი სიტყვით, ერთი უბრალო მიზეზით. ნახეთ, შესაძლოა ვიღაცისკენ არასწორი მიმართულებით მოძრაობდე, მაგრამ ყოველ დღე კითხულობ ბიბლიას და აღნიშნებ საკეთებ. წაიკითხავ ისეთ რამეს, რომელსაც არც კი ეძიებდი, აღმოაჩენ და შენ სახელს მიეწერ. ღმერთი კი გაგაფრთხილებს, იფხიზლე, გაერიდე, ეს არასწორი ურთიერთობაა. უარყავი ღმერთის სიტყვა და შენ მახეში გაებმები. მაგრამ თუ ყოველდღე კითხულობ ბიბლიას და ლოცულობ, რომ ღმერთმა სიბრძნე და მიმართულება მოგცეს, შენ გამოიცნობ, რა არის ღმერთის ნება და რა არა. მომისმინეთ, პიროვნების მილიონ დოლარიანი ჩაცმულობის მიუხედავად, მისი ხასიათი შესაძლოა მხოლოდ 20 ცენტი ღირდეს. ამიტომ ფხიზლად უნდა იყოს შენს მოქმედებაში. ღმერთის სიტყვა. ვინმე იტყვის, დრო არა მაქვს წავიკითხო ღმერთის სიტყვა, მაშასადამე შენ დრო არ გაქვს გახვე ღმერთს. შესაბამისად დრო არ გაქვს აერიდო პრობლემებს. წაიკითხე ღმერთის სიტყვა ყოველ დღე და ილოცე, რათა გამოითხოვო სწორი მიმართულება უფლისგან. დაიმახსოვრე წმინდა წერილის გზავნილები, რომლებიც შენს ცხოვრებისეულ სიტუაციებს შეესაბამება. მაგალითად, რაიმე საჭიროებისას წარმოდგენა რომ არ მქონდეს რა ხდება ამ ქვეყანაზე, აი ადგილი, რომელსაც წავიკითხავდი. ჩემი ღმერთი კი ყოველ თქვენს საჭიროებას თავისი სიუხვისამებრ აღავსებს ქრისტე იესოში. ეს იმას ნიშნავს, რომ რა საჭიროებაც არ უნდა მქონდეს, ის უზრუნველყოფს.
ახლა მეტყვის ვინმე, რას მეტყვი იმ გარემოებებზე, რომელთა შეცვლაც შეუძლებელია, მე კი უპასუხებდი, შეეგუე, თხოვე ღმერთს, რომ დაგეხმაროს განსაცდელის ღირსეულად გავლაში. მაგალითად, შენი მეუღლე გარდაიცვალა, შენ მეუბნები, კარგი, შენ ამბობ, რომ თავს მარტოსულად არ ვიგრძნობ? არა, მე ეს არ მითქვამს. ბუნებრივია, რომ ის, ვინც შენი სხეულის ნაწილი იყო და გამოგაკლდა, შენ ამას იგრძნობ, მაგრამ ამას შენ იესოსთან დასრებაში გაივლი. გააცნობიერებ რა, რომ რაკი ღმერთმა ეს ადამიანი შენი ცხოვრებიდან გაიყვანა, მას ამის მიზეზი ჰქონდა. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კონკრეტული დაავადების ან სხვა რაიმეს ბრალი იყო, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ეს უფალმა დაუშვა. მან იცოდა, რომ მარტო დარჩებოდი და ერთი წუთიც არ უფიქრია შენი მიტოვება ამ მდგომარეობაში. ვინაიდან მინდა შეგახსენო, რაც გითხრა. შენთან ვარ, არასოდეს მიგატოვებ, რაც არ უნდა მოხდეს. ასე რომ ბუნებრივია, არსებობს პერიოდები და განსაცდელები შენ ცხოვრებაში, რომელთაც იგრძნობ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ შენ მიიღებ გადაწყვეტილებას არ ჩარჩე ამაში. და ყველას მოუწევს ამის გადატანა მაშინ, როცა საყვარელ ადამიანს დავკარგავთ. რაც არ უნდა მიზეზი იყოს, მარტოობა მარტოობაა და ღმერთი მას გამოიყენებს, რათა თავისთან მიგვიახლოოს. როცა ჩვენი დამოკიდებულება მართებულია, მარტოობა ღმერთთან მიგვაახლოებს. ნერე კი ვიტყოდი, მონახე ადამიანები, ვისაც მოემსახურები. ვინაიდან არის რაღაც იმაში, როდესაც სხვა ადამიანებს ემსახურები. თხილად იყავი. ვიღაცამ შეიძლება გამოგიყენოს, მაგრამ შენ უბრალოდ იტყვი, უფალო, შენ ხომ გვითხარე, რომ ვიყოთ მსახურები. მე უბრალოდ მინდა ვინმეს დავეხმარო. მომისმინე. უპირველესად სწორედ ამიტომ ცხოვრობ სულიწმიდა შენში და ის წარგიძღვება შენ, ვის დაეხმარო და ვის არა. ამიტომაც მას უნდა სთხოვდე ხელმძღვანელობას ამ საქმეში. იქონიო ურთიერთობა ისეთ მორწმუნეებთან, ვინც გამოგიწევთ, რომ თქვენს მაქსიმუმს მიაღწიოთ. იმიტომ რომ ღმერთს ხანდახან უნდა ემეგობრო ადამიანს, რომელზეც იცის, რომ იგი შემძლეა რაღაც შემატოს შენ ცხოვრებას. მათ არაფერი ჭირდება ჩვენგან. უბრალოდ სურვილი აქვთ გააკეთონ ისეთი რამ, რაც გამოგიწევს, გაგზრდის, მოგამწიფებს, დაგეხმარება და გაგამხნევებს. აი ასეთი მეგობრები ყველა ჩვენგან სჭირდება. ჩვენ ყველას გვჭირდება ამგვარი კავშირი ცხოვრებაში, რომელიც აგვაშენებს, დაგვეხმარება, აღჭურვავს, ვინაიდან ამის მეშვეობით ჩვენს გვიჩნდება უნარი იგივე გავაკეთოთ სხვათა ცხოვრებაში. მისი განზრახვა ჩვენთვის მარტოობაში ცხოვრება არ არის. ღვთისმოსავი ადამიანები დაკავშირებულნი არიან სულიწმინდასთან, რომელიც ზუსტად გვიჩვენებს, ვისთან შეგვიძლია ვიქონიოთ ურთიერთობა და ვისთან არა. შეიძლება მითხრათ, კარგი, მაგრამ ეს საკმაოდ ეგოისტურად ჟღერს. არა, ეს ძალიან, ძალიან სერიოზულად ჟღერს, ვინაიდან შენ მოგიწევს სხვადასხვა არჩევანის გაკეთება შენ ცხოვრებაში. და გადაწყვეტილება, ვინ უნდა იყოს შენი მეგობარი, ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. მოდით ჩემთან ყოველო მაშვალნო და ტვირთმძიმენო. და მე მოგასვენებ თქვენ, ვინაიდან მან იცის მარტოობის სიმძიმე. ეს ძალიან მძიმე, მძიმე ტვირთია. მაგრამ ღმერთ შეუძლია მოგაშოროს ეს ტვირთი და მოქცეს სიხარულის განცდა გულში, ვინაიდან ამის მოცემა მხოლოდ მას შეუძლია. და რა კი ხვდები, რაოდენ მნიშვნელოვანია ის, რომ ნუგეშის სემის წმინდა სული გამოგვიგზავნა იესომ, ვიცი, რომ არასოდეს, ვიმეორებ, არასოდეს, მე და შენ არ ვიქნებით მარტონი, არასოდეს. არასოდეს. შეიძლება თავი იგრძნო მარტო სულად, მაგრამ მარტო არ იქნები, რადგან მან დაგუბეჭდა საკუთარი თავით. შენ ყოველთვის გექნება კავშირი. ხანდახან შენი მოქმედებების გამო ყველაფერი აირევა, მაგრამ ეს კავშირი ყოველთვის იქნება. ახლა შენ იცი, სად იმყოფები შენ ცხოვრებაში და ვინ არიან შენი მეგობრები. ვისურვებდი ეს კითხვა დამესვა შენთვის. შენი მეგობრები მაღლა წევენ თუ დაბლა გექაჩებიან? მართლა უნდათ მათ შენი ან საკუთარი თავის მაქსიმალური წარმატება? მართლა იმიტომ გჩუქნიან საჩუქრებს, რომ უყვარხართ თუ რაიმე უნდა ჩვენგან? მართლა შენი ერთგული არიან თუ თავს გაჩვენებენ? ვინაა შენი ნამდვილი ჭეშმარიტი მეგობარი? ვინ ზრუნავს თქვენს მეგობრობაზე, რომელსაც ფარული მოტივები გააჩნია? დრო ახლა ეს კითხვები დავსვათ. ჩვენ უნდა გამოვითხოვოთ ღმერთის წინამძღოლობა, მიმართულება და მართველობა ჩვენი ცხოვრებისთვის. მერე კი, როდესაც ის შინაგან მინიშნებებს მოქცემს, არავითარ შემთხვევაში არ უგულებელყო ისინი და გააგრძელეს სვლა. როცა ღმერთი გეუბნება, რომ შეწყვიტო ურთიერთობები, ის უბედურებისგან გიცავს. ასე რომ უსმინე მას, დაემორჩილე მას
და გეკნება საოცარი სიხარული იმ ღვთისმიერი მეგობრების გამო, რომლებიც მუდამ აგაშენებენ და არასოდეს დაგანგრევენ. მოდი ვიფიქროთ ამაზე, რა შეესაბამება სიმართლეს შენთვის, შენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის. გინდა რომ შენი შვილიშვილები და შვილები სწორად ირჩევდნენ მეგობრებს? ისინი შენ დაგაკვირდებიან. როგორი მეგობრები ყავს ჩემს დედას? როგორი მეგობრები ყავს ჩემს მამას? როგორი მეგობრები ყავთ ჩემს ბებიას და ბაბუას? ცხოვრება იმდენადაა გადაჯაჭული, რომ თვალები ფართოდ უნდა გქონდეს გახელილი და გულები მგრძნობიარე, რათა ღმერთის ხმა მოვისმინოთ. შედეგად კი საუკეთესო მეგობრები გვეყოლება და ერთ დღესაც შევხვდებით ზესაში და ვიმხიარულებთ. ამინ. мама ჩვენ გვიყვარხარ და გაქებთ ვინაიდან ისე შეგვიყვარე რომ ისურვე ჩვენთან მეგობრობა გთხოვ რომ სულიწმიდამ დაამკვიდროს ეს უბრალო ჭეშმარიტება თითოეულ გულში ვისაც ესმის ეს სიტყვები გთხოვ გამოგვიგზავნო გაფრთხილება მათ ვინც არასწორი მიმართულებით მივდივართ რომ მოგცეთ ძალა ენერგია და სიხარული მათ ვინც შენი გზებით დავდივართ მადლობა ისეთი სიყვარულისთვის, რომლის მეშვეობითაც მუდამ გვეცოდინება, რომ შენ ყოველთვის იყავი და იქნები ჩვენი საუკეთესო მეგობარი. იესო ქრისტეს სახელით. ამინ. თუ მოგეწონათ დღევანდელი გადაცემა, გვეწვიეთ ვებგვერდზე intouch.org. შეხვედრა ადამიანთა წაძღოლა იესო ქრისტესთან მზარდი ურთიერთობებისკენ სოფლიოს მასშტაბით და ადგილობრივი ეკლესიების გამტკიცება. გადაცემის სპონსორია Intouch Ministries. და იგი შესაძლებელი გახდა ღვთისწყალობითა და თქვენი ერთგული ლოცვებისა და მხარდაჭერის მეშვეობით.